რომელიც ისე გაზრდილა, რომ მე რომ დღეს კადრი დავინახე, ვერც კი დავიჯერე, რომ შენიყავი თორნიკე. ადამიანი, რომლის ოჯახმაც ძალიან დიდი, ძალიან ძიმე, უმძიმესი ტკივილი მიიღო წინა ხელისუფლების სისტემის სისასტიკი და არ თქვა, არ გაიხსენო ის, რაც კობას დაემართა და დამართეს, უნდა იყო უნამუსო და სინდისისგან დაცლილი ადამიანი. და აი ამის მიუხედავად, თორნიკე, დედას გეფიცები, როდესაც შენი სიტყვები წავიკითხე, რომ შურისძიებას კარგი არასოდეს და არავისთვის მოუტანიაო, ჩემ შვილს გეფიცები, წვემლები მომადგა თვალებზე. პირველ რიგში მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ვიცი, რომ ლექციაზე გეჩქარება და არ მინდა, რომ ბევრი დრო დაგაკარგინო და აი რამ გათქმევინა ეს სიტყვები იმ ყველაფრის ფონზე, რაც კობამ გადაიტანა და მეც მიჭირ შენთვის ამ თემაზე კითხვის დასმა, ასეთი ადვილი კი არ არის. შენ დიდი ადამიანი აღმოჩნდი, ძალიან დიდი. ძალიან დას გვიყვე. დიდი მადლობა ინგა პირველ რიგში შენ ეს ეთერის დათმობისთვის ჩემთვის. რა იყო ჩემი мотиваცია ესე რომ ვთქვა ამ წერილის? პირველ რიგში ის დაძაბულობა, რაც ჩემს გარშემო, თუნდაც ახლობლებში, მეგობრებში, მე ძალიან ფართო სპექტრის მეგობრები მყავს, ესე ვიტყვით. მყავს როგორც ოპოზიციიდან, ასევე პოზიციიდან ნაცნობი ადამიანები და ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ რაღაც მომენტში გადავაგაროთ ეს პოლარიზაცია, რაც ქვეყანაში არის და მოვიტოვოთ წარსული ოკან. ოღონდ როგორ უნდა მოვიტოვოთ, ამასაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს, არა? რა თქმა უნდა. გასამართლებელი არის მიხეილ სააკაშვილი ორ საქმეზე, კიდევ ორზე მიდის, როგორც ვიცი, სასამართლოები. არსებობს ამ შემთხვევაშიც ხო სასამართლო სტრუქტურები, რომლებიც უნდა იყვნენ პასუხისმგებლები. თუ არ არის მიშა სააკაშვილი თანახმა იმაზე, რა ისიც გამოუტანეს ხო განაჩენიც, არსებობს ამისთვის სტრასბურგის სასამართლო, მიმდინარე პროცესებს რაც შეეხება, მაგაზე ვიტყოდი, რომ თუ აქაც არენდობა ქართულ მოსამართლეებს, ოღონდ ეს იმას არნიშნავს, რომ მე არ ვენდობი, ხო? მე პირადად მიშას ადგილზე ვისურვებდი, რომ მაშინ ნეიტრალურმა მხარემ, ჩემთვის ნეიტრალურმა მხარემ განსაჯოს ეს მხარე. მე პირადად არ მაქვს არანაირი საფუძველი და არც კიცებულება, რომ არ ვენდობოდე, მაგრამ მე რომ ვიყო მიშას ადგილზე, ვისურვებდი ნეიტრალურ მხარეს ჩემთვის, ჩემი თავიდან განსაყიდად, ხო? ეს პირველ რიგში. რაც შეეხება რაც გააკეთა მიშა, ნათლია ჩემო ფაქტორიოდ ჩვენს ოჯახს ძალიან დიდი ტრამვა და მართლა ძალიან ძიმე ბავშვობა მაჩუქა მე პირადად და ძალიან ძიმე მომენტი არის ჩემთვის ყოველთვის ნათლია ჩემზე საუბარი. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ სამართლებრივ ქვეყანაში და ყველანების მიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ემოციებზე მაღლა დგას ფაქტები და კანონი. შესაბამისად, აქვს საქართველოს კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც უნდა მიდიოდეს მოქმედება და თუნდაც ის გამოსვლები ფრი ნიშა, რაც ახლა მიდის, ჩემთვის უბრალოდ შეურაცხყოფელი არის, იმიტომ რომ დამნაშავე არის ნიშა. და ფრი ნიშა არა, მაგრამ აქვს მისი უფლებები და უნდა იყოს გარანტირებული მისი უფლებები ციხეში, ხო? ამ უფლებებზე, როდესაც საუბრობ თორნიკე, თუ ძალიან არ გეჩქარება, ანუ ერთ კითხვას დაგისვამ კიდე. ამ უფლებებზე, როდესაც საუბრობ, შენ გულისხმობ სასამართლო უფლებას, თუ ამ შემთხვევაში შენ გულისხმობ ჯანდაცვის უფლებასაც, ან არის კიდევ საგებლობ ნებისმიერ უფლებას, ხო? კონსტიტუციით გათვალისწინებული არის ნებისმიერი მოქალაქისთვის. Ну, არ არის მიხეილ სააკაშვილი საქართველოს მოქალაქე, ხო? ეგრე დეტალებში ნამდვილად ვერ შევალ ამ სიტუაციაში რა ხდება, მაგრამ ნებისმიერი ნორმალური ქვეყნის კონსტიტუციაში წერია, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ჯანმრთელობის სამართლიანი სასამართლოს უფლება, ხო? შესაბამისად, მე პირადად მომავალი ექიმი ვარ და ძალიან ახლოს ვადევნებ თვალკურს ნათლია ჩემს ჯანმრთელობის მდგომარეობას. აქაც ერთადერთი რასაც ვიტყოდი, ძალიან გთხოვთ პოლიტიკოსებს და სხვა ადამიანებსაც, ნუ აიღებთ ექიმის ასოხისმგებლობას თქვენს ხელებში, ხო? არსებობს თუნდაც ციხის ექიმი, არსებობს კონსილიუმი და მოусმინეთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, არავის არ აწყობს ამ სიტუაციაში, რომ მიხეილ სააკაშვილის მართლა ჯანმრთელობაზე რაიმე დიდი ზიანი მიადგეს. და დარწმუნებული ვარ, თუ ვინმე ეგრევე შეამჩნევს, რომ მართლაც ისე მიდის ჯანმრთელობის საქმე, რომ ვეღარ ხერხდება მისი ციხის პირობებში მოვლა, აუცილებლად გადაიყვანენ საავადმყოფოში. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ძალიან ძიმე არის, როცა ადამიანის ჯანმრთელობის გაუარესებას უყურებთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ კვდება ადამიანი იმ მომენტში. გთხოვთ, პასუხისმგებლობა აქ მიეცით ექიმებს,
დარწმუნებული ვარ, საქართველოს საუკეთესო ექიმები მიხედავენ ამ საქმეს. აი ახლა არიან შესულები, მოკლედ ახალი ჯგუფი შეიქმნა სახალხო დამცველის წმუნებით და ვნახოთ ისინი რა სიტყვიან მის მდგომარეობაზე. ბევრჯერ ახსენეს სიტყვა ნათლია ჩემი. Და ყურში მომხდა, არ გაკადრებ, ისეთი დიდი ადამიანი ყოფილხარ შენ და არ ვკითხავ, რომ აი როცა შურის ძიების გვერდზე გადადებაზე საუბრობ თქო, იმიტომ ამბობ, რომ ჩვენი რიგითი თუნდაც მოქალაქეა, თუნდაც ყოფილი პრეზიდენტი, თუ შენი ნათლია თქო, ეხა გამახსენდა. ძალიან პატარა. ნათლია ჩემი, ჩემთვის არის უბრალოდ ფაქტი, რომელსაც პატარაობიდან მაძახებენ, რომ მიშა არის ნათლია ჩემი და ალბათ მაგიტომ აქვს გამჯდარით, არა რეალურად რაც ნათლიას ევალება ნათლულის მიმართ, ალბათ ყველა ვთანხმდებით, რომ ნათლია ჩემს ჩემს მიმართ არ გაუკეთებია, ხო? სულ მცირე დარწმუნებული ვარ, ძალიან ალბათ იტალიაში მაფიოზურ ოჯახებში თუ ხდება, როცა ნათლია მამაშენს მოსაკლავად დასდევს და მკვლელებს მიუგზავნის. ეს ძალიან ირონიული მონაკვეთია ჩემი ცხოვრებიდან, რომელსაც დღესაც ძალიან დიდი ტკივილით ვიხსენებ, როდესაც უყურებ სხვა ბავშვებს, რომლებსაც ნორმალური ოჯახი ყავთ, ნორმალური ნათლიებით და მე ამ დროს მაგალითად სულ სხვა რამე მაქვს, ხო? მაგრამ ეს არ მაძლევს იმის უფლებას, რომ მე გადავწყვიტო იცხოვრებს თუ არა სხვა ადამიანი, ხო? მე ღმერთი არა ვარ. მე არ მაქვს უფლება ისე დავეცე, როგორც ნათლია ჩემი დაეცა. შურის ძიება, რომელსაც უნდა რომელიც ყველაფერს ღუფავს და არ შეიძლება შურის ძიებით დავკავდეთ, კარგი არასდროს მოუტანია. იცი როგორი გაოგნებული დავთ შენ სტატუსში ეს რო წავიკითხე, იმიტომ რომ ჩემს თაობაში ძირითადად შურის ძიებაზე და დაპირისპირებაზე კეთება მთელი აქცენტი და აი შენგან მოსმენილი ეს სიტყვები ძალიან დამარწმუნა იმაში, რასაც დიდი ხანია ვფიქრობ, რომ სანამ შვილების თაობა არ ჩაგვანაცვლებს ჩვენ ექიმების, პოლიტიკოსების, ჟურნალისტების, ალბათ ამ ქვეყანას მართლა არაფერი არ ეშველება და რანაირად ხარ ასეთი კარგი ძიმე ისტორიის შემდეგ, რომელიც შენ და შენმა ძმებმა გაიარეთ და ოჯახის წევრებმა. ხომ არ დაამატებდი რამე შურის ძიებაზე? ძალიან მნიშვნელოვანია თორნიკე შეიძლება თქვა. ანუ შურის ძიებას რაც ახლა ბოლო პერიოდში ზუსტად იყო ერთი ეგეთი საქმე დახმაურებული, ხო? ნიკო რომ მოკლეს, ზუსტად გვარი აღარ მაქვს, განახალ კერძო ბიჭი, რომლის მამაც იყო, რა დააშავა იმ ადამიანმა, თუ მამა ყავდა სუდი, ხო? თვითონ განათლებული ახალგაზრდა, მართლა რატომ უნდა აგებდნენ შვილები მშობლების დანაშაულებზე? პასუხს ეგ მეპირადათ არ მესმის, ხო? იგივე ნათლია ჩემსაც ყავს თავისი ოჯახი, ადამიანები, ვისაც უყვარ. მიუხედავად იმისა, რომ მე არ პატიობ იმ ამბავში, რაც გააკეთა, ხო? მე უბრალოდ ვითხოვ, როგორც ნებისმიერ სხვა პატიმარს, რომ აქვს უფლებები, იყოს ჯანმრთელი, ყავდეს ადვოკატი, ის მინიმალური რაც არის, იყოს შესრულებული, ხო? მე არ ვარ ძალადობის მომხრე არანაირად, პირიქით, ორ წელში აპრობირებული თუ სამ წელში აპრობირებული ექიმი ვიქნები მე თვითონ და ჩემი გადმოსახედია ეგეთი, რომ ან მკვლელებსაც და სხვანაირ ადამიანებსაც უნდა მომკურნალოდეს. ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ უნდა მძულდეს ჩემი პაციენტი? არა, ისევე არ მძულს ნათლია ჩემი, უბრალოდ არც იმას არ პატიობ, რაც გააკეთა. მორჩა. საოცარი ბიჭი ხარ, საოცარი ბიჭი ხარ. არ ვიცი რა გითხრა. პატიებას რა შეეხება, ხო, კიდევ რაღაცას დავამატებდი. კი ბატონო. პატიობენ ადამიანებს, რომლებიც ითხოვენ პატიებას. ნათლია ჩემს არ უთხოვია პატიება. და ნათლია ჩემი არის დამნაშავე და დანაშაულისთვის აუცილებელია სამართალი და პასუხის გება და ამას ნამდვილად აკეთებს. და მინიმუმ სასამართლოს უფლება უნდა მიეცეს, სხვათაშორის ამაზე სულ საუბრობ. როდესაც პასუხის მგებლობაზე არის საუბარი და წაყენებულ ბრალზე, აი ამ შემთხვევაში რა უფლებებზე საუბრობთ, ხო? ჩვენ ჩემ შემთხვევაში მაგალითად ჯანდაცვის და სიცოცხლის და მეორე სასამართლოს უფლება ალბათ და ამაში იმედია და მეთანხმები, რომ ვინც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა გძულდეს, რაც არ უნდა არ გიყვარდეს, ყველა ადამიანს აქვს სასამართლოს უფლება. თორნიკე, მე განსაკუთრებით იცით როგორ მოვიქცეოდი? ზუსტად იმიტომ, რომ ესეთი რთული არის ოპოზიციასთან ურთიერთობა და ყოველთვის პოულობენ ხელჩასაჭიც, რასაც წამოგაძახებენ. ფრთხილად და აი მართლა ყურადღებით უნდა მოეკრო ამ საკითხს, რომ ერთ რამეზეც ვერ წამოგაძახონ ვერაფერი. მერე იქნება სიწყნარე და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახლანდელი მთავრობა ამას მიიღებს თვალთახედვაში და
შეცდომები, რა თქმა უნდა, ყველას მოსდის, ერთ მხარესაც და მეორესაც, თავარია, რომ ეგ სიტუაცია გაუმჯობესებისკენ წაიყვანო და ცოტა სიტუაციის დეესკალაცია შეუწყო ხელი. მადლობა, მადლობა შენ ადამიანობისთვის პირველ რიგში, თორნიკე დავითაშვილი, საუკეთესო შვილებს შორის ერთ-ერთი საუკეთესო კობა დავითაშვილის ოჯახიდან. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ. დიდი კაცი ხარ უკვე, მაგარ პროფესიას ხარ შეჭიდებული და დიდი წარმატება მინდა გისურვო შენ მომავალი ცხოვრების გზაზე. მაშასე. დიდი მადლობა, თქვენც ასევე. მადლობა საყვარელო, დიდი მადლობა. ეს იყო თორნიკე დავითაშვილი გერმანიიდან, მას ახლა ლექციაზე ეჩქარება ის მომავალი ექიმია. უკვე რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ პატა ბურჭულაძესთან ერთად უნდა დავბრუნდეთ ის